ამერიკა გვარამეას დაპატიმრებამ ოპოზიციის გააქტიურება გამოიწვია. პოლიტიკური პარტიების შეკრებაზე ისევ წამოიჭრა საკითხი, უნდა დატოვოს თუ არა ოპოზიციამ პარლამენტი. შეხვედრაზე ინიციატივით ლელოს დამფუძნებელი მამუკა ხაზარაძე გამოვიდა. თვალდებულებები არ შესრულდება. ოპოზიციას განზრახული აქვს, რომ სერიოზული ნაბიჯებით უპასუხოს ამ ყველაფერს, მათ შორის და პირველ რიგში პარლამენტის დატოვებით. ლელო პარლამენტის დატოვების შესახებ კონსულტაციებს იწყებს. ფორმულასთვის ცნობილი გახდა, რომ მამუკა ხაზარაძემ საკითხი ღიად პოლიტიკურ სპექტრთან და არასამთავრობო სექტორთან შეხვედრის დროს დააყენა და ხელისუფლებაზე პოლიტიკური ზეწოლის ერთ-ერთ საკითხად განიხილა. პარტია, რომელიც ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც შარლ მიშელის დოკუმენტს ხელი წერა და პარლამენტში შევიდა, დღეს ოცნებას იმ დოკუმენტში ჩაწერილი პირობების შესრულებას თხოვს, რომელიც ივანიშვილის გუნდმა ანულირებულად ჯერ კიდევ 10 თვის წინ გამოაცხადა. ოპოზიციის პარლამენტში ყოფნა არ არის თვითმიზანი. თვითმიზანი არის, რომ ჩვენ პარლამენტში ყოფნას ქონდეს შედეგი და ეს შედეგი დღევანდელი კონტექსტის გათვალისწინებით იყოს უპირველესად საქართველოს ევროპული ინტეგრაციის დაჩქარება. თუ ხელისუფლებას ჩვენ ვერ ვარწმუნებთ იმაში, რომ ეს არის აუცილებლად გადასადგმელი ნაბიჯები და ევროპული პერსპექტივა ჩვენ ზიანდება, რა თქმა უნდა ოპოზიციის პარლამენტში ყოფნა დგება კითხვის ნიშნის ქვეშ. ქართული ოცნება, რომ არც სასამართლო და არც საარჩევნო რეფორმის განხორციელებას აპირებს, ეს ყველა მათ განცხადებასა თუ ქმედებაში იკითხება. პოლიტიკური ოპონენტები თუ ქვეყნის სტრატეგიული პარტნიორები ღიად ამბობენ იმასაც, რომ სასამართლოს სახელით იჭერს ყველას, ვინც მის გემოვნებაში არ ჯდება. ამიტომ ოპოზიცია ფიქრობს, რომ პარლამენტის დატოვება საერთო ოპოზიციური გეგმის ნაწილი უნდა იყოს, რაც საბოლოო ჯამში ხელისუფლების ცვლილებას მოიტანს. პრობლემას ვერ ვხედავ, პარლამენტში მანდატის უარის თქმას და ეს ერთხელ უკვე ვაჩვენა მათ შორის ნაციონალურ მოძრაობამ, რომელმაც ხელი მოაწერა უარი მანდატზე. თუმცა თუ ეს შესაძლებლობა იქნება და მოგცემ საშუალებას, რომ ერთპარტიული დარჩეს პარლამენტი, ცხადია ამ წუთასვე ნაციონალურ მოძრაობა მზად არის. ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ პარლამენტის დატოვებას არ მოყვება ქვეყანაში ხელისუფლების ცვლილება და არც რაიმე დისკომფორტი შექმნა ხელისუფლების. მამუკა ხაზარაძის ინიციატივასთან დაკავშირებით კითხვები აქვთ საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებს. ნაწილი მათგანი ფიქრობს, რომ მეტი კონკრეტიკაა საჭირო. თუ იქნება სტრატეგიის და გეგმის ნაწილი, მათ შორის მანდატის დატოვება, ჩვენ მზად ვართ ეს საკითხი განვიხილოთ, მაგრამ არა ისე, რომ მანდატი დავტოვოთ და შემდეგ არ ვიცოდეთ რას ვაპირებთ და რას ვაკეთებთ და ქუჩაში ტალახი ვზილოთ ყველა მერთად. აი ეს არ უნდა იყოს მწყობრი ნაბიჯების ერთობლიობა, არავინ არ არის მანდატის ხარბი, ჩვენ ველოდებით საკონსტიტუციო ცვლილებას. ქართული ოცნება, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების მიღებას არაპირებს და საკითხს პოლიტიკური ვაჭრობის იარაღად აღიქვამს, ყველა მათ განცხადებაში მარტივად იკითხება. ჯერჯერობით ეს პროცესი არც საჭიროებს ამ ეტაპზე რაიმე ცვლილებას, მით უმეტეს რომ ჩვენ შემდეგი არჩევნები 2024 წელს გვაქვს და ორ წელიწად ნახევარი აქვს კიდევ მეათე მოწვევის პარლამენტს, რაც ბევრად უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე კონცენტრირებისთვის არის ეს ეტაპი საჭირო. შეხვედრა, სადაც პარლამენტის დატოვების საკითხი მამუკა ხაზარაძემ წამოჭრა, არასაპარლამენტო ოპოზიციის ნაწილიც ესწრებოდა. ხელისუფლების ოპონენტები ღიად ამბობენ, რომ ივანიშვილის გუნდმა ყველა წითელი ხაზი გადაკვეთა, ამიტომ ახლა ერთიანი სტრატეგია ყველაზე მეტადაა საჭირო. თავის მოტყუება, რომ რაღაც დემოკრატიულ ჩარჩოებში ვარ, პროცესი არის პრაგმატულად შეცდომა და მორალურად არასწორი და ამის ნაწილია ამ არალეგიტიმურ პარლამენტში თანამშრომლობაც. არა მარტო ეს, ყველაფერი სხვა, მაგრამ პარლამენტს. ამიტომ მე ეს გონია აუცილებელ, არა საკმარის, მაგრამ აუცილებელ პირობად. ძალები არის გასაერთიანებელი და შემდეგ ყველა კონკრეტული, თქვა, პერფორმანსი, აქცია, ღონისძიება, თუ რა ვიცი, საპროტესტო აქტი თუ ნოტა, აი ამ ჭრილში არის გასააზრებელი. ფორმულამ გაარკვია, რომ ბრიუსელში, სადაც ლელოს წარმომადგენლები შეხვედრებს მართავენ, ერთ-ერთ საკითხად პარლამენტის შესაძლო დატოვებაც განიხილება. ლელოს წევრებს შეხვედრები შარლ მიშელის კაბინეტის წარმომადგენლებთანაც აქვთ. Thank you.